ხელნაწერთა ეროვნული ცენტრის თანამშრომლები ბუბა კუდავას მხარდასაჭერად. Ცენტრის თანამშრომლები განათლების სამინისტროს მოუწოდებენ დღეს ჩანიშნული გასაუბრება ცენტრის დირექტორობის კანდიდატ ბუბა კუდავასთან ობიექტურად და გამჭვირვალედ ჩატარდეს. ხელნაწერთა ეროვნული ცენტრის ხელმძღვანელის პოსტზე გამოცხადებული კონკურსის თანამდებობაზე კომენტარი განათლების და მეცნიერების მინისტრმა თამარ სანიკიძემაც გააკეთა. Ეს არის ერთ-ერთი მნიშვნელოვანი, ასე ვთქვათ, ეტაპი აი ამ პროცესებისა, ეს არის დირექტორის კონკურსი და ჩვენ ასე გამოვხატავთ, ასე ვთქვათ, ჩვენ მხარდაჭერას ჩვენი კანდიდატისადმი, რომელსაც თემა სამეცნიერო საზოგადოებამ დაუჭირა მხარი. საქართველოს არა მარტო ჩვენ ცენტრის მასშტაბით, არამედ საქართველოს მასშტაბით შეიძლება ითქვას, ძალიან სოლიდურმა წრეებმა და ინსტიტუციებმა დაუჭირა მას მხარი. ახალგაზრდა კაცი მოვიდა სრულიად, ნიჭიერი კაცი, გონიერი კაცი. გაიარა ის გზა, რომელიც აუცილებლად უნდა გაელო და გახდა მასთან ერთ-ერთი წამყვანი დირექტორი დღეს ჩვენი ნაციონალური. ხელნაწერთა ეროვნული ცენტრის დირექტორის შესარჩევი კონკურსი ჩატარდება დღეს, გასაუბრებები დაგეგმილია. შესაბამისად, მალე გამოიკვეთება, ვინ იქნება ცენტრის ახალი ხელმძღვანელი.